გამარჯობა, ჩემო კარგებო. მოგესალმებით. დღეს მინდა რამოდენიმე სიტყვით შეგახსენოთ, გავაკეთოთ სწორი აქცენტები და გითხრათ რამოდენიმე ახალი ინფორმაცია ქართული ოცნების შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. პირველ რიგში დავიწყებ, აწი ყოველთვის დავიწყებ იმაზე საუბრით, რომ ჩვენ ყავს პოლიტიკური პატიმრები, ის ბიჭები არიან პოლიტიკური პატიმრები, რომლებიც არიან დაჭერილი აი ამ საკითხთან დაკავშირებით, ის კუტალაძე და კიდე ვინც არიან, გვარებს არ ჩამოთვლი ყველას და რატომღაც ყველა დუმს დადუმდა და ადამიანებმა, რომლებაც პოლიტიკური ქულები გაიკეთეს აი ამ როგორ გითხრა, ეხა არავის არ ეწყინება თუ გამოუცდელი ბიჭების კისერზე, დღეს დამდგარან და იძახიან. პირველ რიგში ვერავინ ვერ მოასწრო მაგათ ფულის შეგროვება ამ მოტივით, რომ თითქოს დახმარებოდნენ რა და რატომღაც მიტინგის ჩატარებაზე თავს იკავებენ. ახლა დაუწყიათ ლაპარაკი, რომ ისა აგვისტო პოლიტიკურად ცხელია, არაცხელი, არა აქტუალური დღე ის არის და ამიტომ სექტემბერში გადადეს თურმე ეგ ამბავი. როგორც მე ვიცი, ამ დაჭერილი ბიჭების ახლობლები და მშობლები გაემიჯნენ ამ პოლიტიკურ უკანლის მოთამაშეებს და თვითონ აპირებენ, რომ დაანონსონ ეს აქცია ყოველგვარი პოლიტიკური კონტექსტებით და აპირებენ, რომ ისე გააპროტესტონ ყველაფერი. ეს არის რეალობა. სამწუხარო არის, სამწუხარო. მე არ მინდა არავის შევეხო, მაგრამ ნუ რა გზა, ეხა როცა ლაპარაკობ სიმართლეს, თავისთავად არასწორ მხარეს ყოველთვის ეხები, შენ გინდა თუ არ გინდა, შენგან დამოუკიდებლად ხდება ეგეთი რაღაცა რა. თუ ერთ ადგილს არ ათამაშებ რა, იმიტომ გაოცებული ვარ მართლა. მთელი ამ ხნის მანძილზე ამ ბიჭების ყოფა ყველამ დაივიწყა და ჩათვალეს, რომ ამაზე სალაპარაკო არა, მაგრამ ფულის მოგროვება საზოგადოებაში, ასე ემიგრაციიდან, იმიდან, ამის გაკეთება ვერავინ ვერ მოასწრო. მე არ მაინტერესებს, ვინ რა ხარჯ აღრიცხვა გამოაქვეყნა რა. გაირჩვეთ უკან ეგ ხარჯ აღრიცხვა რაც შეეხება ამ პოლიტიკურად არააქტუალურ აგვისტოს, ამ ცხელ დღეებში უნდა ჩაგაგდოთ თქვენ საკანში, ვინც ამას იძახით და მერე შორიდან დავდგეთ და ვიძახოთ, რომ არააქტუალურია და მოდი რა ცოტა ხანი ეგდეთ მანამდე, სანამ ეს არ იქნება აქტუალური. აი ეგეთი ლოგიკა არის გამოყენებული ამ ადამიანების მხრიდან, უკაცრავად ხელს დავიჭერ. ხო, ამიტომ ვინც ხართ მოწადინებული, რომ გააპრაოთ ამითი თქვენი უსაქმურობა, თქვენი სახე, ისე კარგია, რომ ლუსტრაცია ამ ყველაფერმა მოახდინა თქვენი და დავინახეთ კარგად თქვენ სინამდვილეში ვინახართ რა. ფულზე დახარბებული ტიპები, რომლებიც ჯერ ახლა სომეხის გვარგადაკეთებული, სომეხის და რუსის ქართული ინტერესების დასაცავი საქართველოს არაფერი არ ჭირს. პირდაპირ ვამბობ, ეხლა ვისაც უნდა ეწყინოს, ვისაც უნდა არ ეწყინოს, მე ვიცნობ, შეხება მქონია ამ ადამიანებთან და ძალიან კარგად ვიცი, რას ნიშნავს გაწირვა და მიტოვება რას ნიშნავს და უბედურებაში ყოფნა რას ნიშნავს. პირველი, მე რო თავზე დამესხნენ, მე და თქმა უნდა დაჭერით, მე ცოტა სხვანაირად მომიდგნენ, იმიტომ რომ გამოცდილება მქონდა ძალიან დიდი და არ მივეცი იმის უფლება, რომ პროვოცირება მომხდარიყო ჩემი და ციხეში გავეშვი, არ რომ დამარტყეს ხელი, მე არავყევი ამ ხელის დარტყმით და ამას მივეცი სამართლებრივი რეაგირება. თორე უნდოდათ კი იქ წვრილმანი ხულიგნობისთვის მე აღმოჩნდებოდა, რომ მე ვიყავი ყველაფრის თავი და გამომკეტავდნენ ციხეში. ეს იყო ჩაფიქრებული ჩემზეც, მეტი კი არაფერი არ იყო. უბრალოდ მე მაგის საშუალება არ მივეცი და რა მოხდა? მოხდა ის, რომ ვისიც არის დღეს ეს დღევანდელი ალტინფო მორგოშიასია, ხო, მაგი პირველი მაგისმა დაქალმა მარიამ კუბლაშვილმა, აი ის ხა მოწონს თუ არ მოწონს ხალხს, აი კიდე სხვა საკითხია, მაგრამ იმ კაც შვილი მოუკლეს სახლში, არსებობს გასროლა და არსებობს მიბჯენით გასროლა, ხო, გასროლა, ხო, თემირლანმა ჩალიკაშვილზე მაქვს ლაპარაკი, ხო. აი იმის ადვოკატობიდან, ვინც იყო ექსუსის აგენტი მარიამ კუბლაშვილი მიგზავნილი უშიშროების მხრიდან, აი ის აღმოჩნდა იმ ხალხის ადვოკატად, ვინც მე ხელი დამარტყა. გავლენის აგენტებზე ვლაპარაკობ რა. ამიტომ ეს ალტინფოს ეგრეთ წოდებული ადვოკატი თუ რა ვიცი რა დავარქვა ამას, ნუ ეგ არ ასე შემთხვევით არ ხდება. ამიტომ ის ფული რო აგროვეთ, ვიძია, თქვენ გელაპარაკებით ფილიპე მახარაძის შთამომავლებო და ეს არა ქვია გვარგადაკეთებულო სომხებო და კიდე რა ვიცი, ბევრი ახლა ბევრჯერ ცადეს რა, მაგე კი არა ჩემი შეცდომაში შეყვანა ცადეს ზოგმა არასამთავრობო ორგანიზაცია
დაარსა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ფული ჰქონდა და ადგა და გადაიხადა თორე იყო ესეთი შემთხვევები რომ იმ არასამთავრობო ორგანიზაციაში ჩვენი და ჩემი დაწერილი იყო ლიჩნად ის წესდება და ის ყველაფერი თუნდაც იმ კავკასიურ საკითხებზე იმ პრობლემების რეგულირებაზე ჰუმანიტარულ მისიაზე და ორგანიზაცია კავკასიონზე მაქვს ლაპარაკი დღეს რომ უბეჭდავენ იქ რომ ზოგი თვითონ არის შემქმნელი ამ ორგანიზაციის ყველაფერი მე ვარ მაგაც მაგა დაიხადეს მარტო ფული იდეოლოგია იყო ჩემი ინტერესი იყო ჩემი, ამოცანები იყო გაწერილი ჩემი, ამათ მაიხადეს ფული, იმიტომ ფული ამათ ჰქონდათ რა. ამიტომ თუ ვინმე ვინმეს იყიდის დღეს ამ ფული, სულაც არ მიკვირს, რომ დღეს თქვა დაიხატება რაღაც რაღაცეების სხვანაირად და ძალიან ბევრი რაღაცის მომწრე გავხდი საქართველოში, ისეთი რაღაცეების მომწრე გავხდი დღეს, რომ ხას პატრიოტი გონია ტიპი და გამოდის ხო, ნუ კონკრეტულ სახელებს და გვარებს დავარქმევ, ყველაზე ბექავარდოსანიძე თუნდაც გამოდიოდა და 300 და 200 ლარად იმას ვიდეოებს უჭრიდა ტიპს და უგდებდნენ ხან იმას რა ქვია მკვირიკაშვილი იყო მაშინ პრემიერ-მინისტრი და ხან ვინდა ხან ვინდა რომ აი ესე შენზე ვთქვი და ესე გასიამოვნე და რაღაც მე ამ პროცესების მომწრე ვარ ზოგი სურათებს იღებდა ჩემთან საერთოდ არ მინდოდა ამ ხალხთან სურათების გადაღება საერთოდ არ მინდოდა ამ ხალხის გვერდზე ყოფნა მაგრამ მეტმასნებოდნენ პირდაპირ გეტყვით რა და არა მარტო მე ასე ეტმასნებიან ყველა იმ ადამიანს რომლისგანაც შეიძლება სამოქალაქო სარგებელი მიიღონ ეგ არის მათი ერთადერთი მისია რომ ხალხში მოიპოვონ ავტორიტეტი და ესა გავლენის აგენტების ერთ-ერთი ტაქტიკა რომ საზოგადოებას მიუჩოჩდნენ გვერდზე. აი ახლა ეს მინდოდა მეთქვა. ამ ეტაპზე მხოლოდ ამით შემოვიფარგლებდი და დანარჩენ მე ამას რა თქმა უნდა გავაგრძელებ, რაც უფრო გაგრძელდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ საქართველოში დღეს ხალხის დაკავება ხდება, იმიტომ კი არა რომ ისინი ამას იმსახურებენ არა, ეს იმიტომ ხდება უკაცრავად ხელი მაქვს უდათ. ეს იმიტომ ხდება და იმიტომ აკეთებენ ამას, რომ აი სუსის გამვლენის აგენტებს უშლიან ხელს თავის ფსევდო აქტიურობაში რა. ესენი ხო ყალბი გმირები არიან, ყბა ყალბი უფლებადამცველები არიან, ყალბი ეროვნულები არიან, ეაბაროტნითი გაჩენილი ტიპები არიან ეგენი რა, რუსული ეაბაროტნი რო არის რა. რუსეთს არ ვეხები, რუსეთს სხვა წილში განვიხილავ კიდე მაგათთან ურთიერთობას, მაგრამ არ შეიძლება რომ შენი ქვეყნის სამოქალაქო აქტივობა ვიღაცის დაკრულზე დაგეგმო და სამწუხაროა ეს რომ საქართველოში არა მარტო რუსული თემით ხდება ესეთი აქტივობების დაგეგმა, არამედ თურქული თემით. ახლა მაგალითად თურქეთის საელჩო საქართველოს მთავრობაში 24 საათი კავშირზე იმყოფება და თურმე არ მოეწონათ, აი ადგებიან და მაგას პირდაპირ იმაშვებიან, რა ქვია, დირექტივას აძლევენ, რომ ესა და ეს რაღაცა უნდა შეიცვალოს და იცვლება. ხელისუფლება ვერ მიდის ამ შექმნილი ლოკალური დირექტივის წინააღმდეგ ვერ მიდის. აქ არაფერი ეროვნული ინტერესით არ იმართება. ქართული პროდუქცია აბსოლუტურად დაგმობილი არის რეგიონალურ ბაზარზე. თქვენ მაგალითად ახლა ვერ შეიტანთ ქართველი თუ ხარ თურქეთის ბაზარზე. ვერც პომიდორს, ვერც კიტრს, ვერც ციტრუსს, ვერაფერს აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეკონომიკური კონკურენცია ისე არის შექმნილი, გაგანადგურებს თურქული ბაზარი. ხედავთ, მე თემიდან თემაზე კი არ ხვდები. მე ვლაპარაკობ ზუსტად იმაზე, რომელსაც არავინ არ ლაპარაკობს. ესენი ჩრდილოვან პოლიტიკას ეწევიან, დამალულები კაბინეტებში, რაღაც გამოვარდებიან ქართული დროშით, ჩოხებით, ამითი, იმითი იყვირებენ, შევლიან და დაამთავრებენ ყომარს, მაგრამ რეალობაში რა არის პრობლემა, ამას არავინ არ ლაპარაკობს. მარტო დასავლეთ საქართველოში ფარცხანაყანები და კოპიტნარის მიმართულებაზე იმდენი ბოსტნეული მოდიოდა მთელ რუსეთის ფედერაციას ამარაგებდა. კოპიტნარის აეროპორტიდან გადიოდა ეს ყველაფერი რუსეთში, ციმბირში და მაგადანში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თურქეთს ვერ მოულიან ესენი, თურქეთის ბაზარს ვერ მოულიდნენ, მაგრამ არ არის ნება არ არის პოლიტიკური რომ ქართულმა ეკონომიკამ ამაში ყველაფერში სარგებელი ნახოს და მარტივად გეტყვით ერთ პატარა მომენტს, აგერ ბათუმში შორს ვარ წავიდეთ, შერატონ მეტეხი პალასი როა აშენა თურქეთმა, იქედან ჩადებული იყო ეს ყველაფერი კონტრაქტში, რომ ყველაფერი უნდა აშენებულიყო თურქული ინვესტიციით, ეს ნიშნავდა იმას, რომ ყველა მასალა უნდა ყოფილიყო თურქული და 30 წლის მანძილზე, რასაც მოიხმარს იმ სასტუმროში დამსვენებელი, ყველაფერი უნდა იყოს ჩაიდან დაწყებული ტუალეტის ქაღალდით თურქული პროდუქცია. აი რას ნიშნავს ეროვნული ინტერესების გატარება და რას ნიშნავს არ გიყვარდეს შენი ქვეყანა და რას ნიშნავს იგნორირება გაუკეთო შენი ქვეყნის ეკონომიკურ ინტერესებს. თანამედროვე ომი გადის ეკონომიკაზე. ვინ იბრძვის დღეს ავტომატით ცეცხლით ესა უკიდურესი ბრუტალური მეთოდიკა, რომ ორმა ქვეყანამ ერთმანეთში მიიღოს პოლიტიკური დიალოგის შეწყვეტის შედეგად გამოწვეული პრობლემები. გადაწყვიტოს ომი. ომი არის მხოლოდ და მხოლოდ აი ესეთი ფორმა.
Amazi aravin ar laparakobs, quella dadumevulia, amashi quella nakhulob sargebels da ratkma unda amaze qualaferse zalyan seriozul puls da politikur dividendebs aketebi. Da aravin ar laparakobs amaze. Es zalyan tsudi faktori. Ekhla kidev da kidev ubrundebi im sakits, rodesats dainakhaven, ro aris garkveuli jgupis sazogadoebisa, romelis ar aris martuli, egreve tsdiloben am jgupis ganeitralebas ra. Ac ქვეყანაში ჩვენ არ აქვს ჯანსაღი პოლიტიკური სიურცე, ეხლა ვისაც უკავია პოლიტიკური ბერკეტები საპარლამენტო მმართველობის, თქვენ წარმოიდგინეთ წინა პარლამენტზე მეტი ავტოკრატიული და უფრო საშიშია, იმიტომ რომ ფაქტიურად არ არსებობს იმ პარლამენტში ეროვნული ძალების ლობი, რომელიც აქამდე რამეს ითხოვდა. Აი ახლა შორს რო არ წავიდე, ჩემი ძმა საერთოდ დაიჭირეს და კაციშვილი არ მინახია მის გვერდზე მყოფი ყოფილი პარლამენტარი, რომელიც ბევრი იყო ჩვენ გვერდზე ესეთები, გამოსულიყო და თავისი აზრი გამოეხატარა. Analogiura, ce mi devna, roca mohta, kwekridan, momrigebel musamartle badu promu madgnen, ușișurubastan, egrecodevuli, snobadi sahebi, korkotebi, morkotebi, kide beuri, eseti tipebira, ne bi smir, si ucesim zadvor, upasuhu, am hasa, mașina dzupasuhe, adgilzezda, hover tu supasuhe, prae, mi to imastan, kide sa patriarcos, mama uebi, uklen, am sakmiș, kuchur gamrčevat, dadga sa patriarco. Kuchur gamrčevat, dadga. Sazis grobe bihteba. Sazizgrob, arts ert instituția ar mușaops, arts economicuri, arts eronuli, arts religiuri, arapeli, sahemcipu moșlilia. Sahemcipu arar sebops, e sari toaleti. Sapir pareșu aris, e sapir pareșu. Sapir pareșu șiț, idee ar sebob, da, zuela, romși, italia și adre, upro guian, uidre italia igneboda. Snobili pacti, e sro. Pasiani rogahadești, toaletebi, nikedan sargebel zhebulov, da, șuilma, utra, mama, so, raga, kete, mama, da, cine, so, raube durebari, puls, halki, da, cine, so, romši, da, mama, kide, pulsi, sa do, helda, scurtan, miuta, naba, uknose, ura, uknose, pulsuni, huaradi, so, da, aradi, so, da, ajam, principi, mușau, tu trebuie să te lisa cartuelo, scheli suflet, pulsum suni, aradi, ce gizlia, cu la peri, aketot. Ai egaris, ra, șueni, brat, gamu, ienes, articulația, anticuri, șamparosi. Fulis așonelat. Dar vina câteps amas, amas câteps. Revandeli și năgan săcmeta ministrii trei săcartuloși. Ramudeni mic asta are romelis cerii să iese politicur puls. Eseniaris. Și năgan săcmeta ministrii, batoni gomelauri ega ate treps narcotikze și mumaval cartels. Da, argat mungi xene bat cu un rat treial. Spun nici alași. Imaze oare sichte baki de iranis mimartulebit. Absoluturat schwa gzaris narkotikuli sashvalebebis, imito aqobt amat narkotikuli sashvalebebis shemodineba nebismier momentshi akhalgazda taobis damurchileba narkotikuli trobis da gavlenis kvesha ama tukmnit zalyan did politikuri ganshlis sashvalebas, imito jansaghi zala arari, rotsa es khdeba. Ეს ეგრეთ წოდებული ღამის ბარები, ღამის კლუბები, სადაც ხდება რეალიზაცია, მოხმარება, როგორც არის ბასიანი და ასე შემდეგ, არ გეგონოთ, რომ ჩვეულებრივი ადამიანების საკუთრება. ყოფილი თავდაცვის სამინისტროს საკადრო პოლიტიკას ვინც ხელმძღვანელობდა და დღეს იმათი არის ეს ეგრეთ წოდებული ნარკობუნაგები. Და ესენი ყველაფერი სტრატეგიულად გადანაწილებულია ნაციონალური მოძრაობის დღიდან ქართულმა ოცნებამ, როგორც სამართალ მემკვიდრეობა დანაშაული ისე გადაიბარა ეს ყველაფერი. Გომელაური ამ შემთხვევაში ნარკოკარტელს აკონტროლებს. Იქ ხდება საქართველოზე ისეთი ნივთიერებების გავლა, რომელიც საერთაშორისო დონეზეა აკრძალული, როგორც არის ურანიუმი, გაუმდიდრებელი, არაგამდიდრებული. Ხდება ესეთი ნივთიერებების გავლა ისეთი მაღალი პოლიტიკური შრეებით, როგორც არის ქალბატონი ბურჯანაძე. ნაციონალური მოძრაობის დროს იყო ესეთი ოპერატიული თვალთვალი გაკეთებული, ნაცემ არ დაიჭირეს, იმიტომ რომ ბურჯანაძე იყო მაგათი ხელი და მაგათი ფეხი. Ადამიანი, რომელიც შემოვიდა სომხეთიდან და გაუმდიდრებელი ნივთიერება შემოიტანა ურანიუმი, პირდაპირ ბურჯანაძის სახლში მივიდა. Ეს ყველამ ვიცოდით ოპერატიულ სისტემაში, იქ ვინც მუშაობდით. Ეს ტიპი თვითონ აიყვანეს, ბურჯანაძე არ აიყვანეს და არც მისი ვაჟკაცი ბიჭი. მაგარი ტიპი როა. აი ის ხალხი, ვინც პედოფილიას გვაბრალებს მერე ჩვენ ქართული ოცნების ინტერესებში, გავლენაში. Მე წერდი პირადად ბურჯანაძეს ეს ფაქტი, როცა მოხდა. Dar atunci când unde dădeam își ucanal și șezbe, ra, burjanaze, satkmeli. Tormeti milioane moi para, ruseti, dar rusa cartuloși, politicuri active bagaie că te via. Cean sa ghiarari, s-ar certi si urce. Dar atunci unde ai cos guarga dacă de buli somehis, gasarcevi sa cartuloși politica. Alt timp și dați debatu, obiectiv și dați debatu, teleime și dați debat, ce am tu zis, ra, atunci unde ai cos. Ragața gamurceului sa sau.
ფაქტი ერთია, შედეგი ერთია კამპოლაფერს. ამათ აქტივობას მოყვა ის, რომ ხალხი არის დაჭერილი, კაცი შვილი. დღემდე არ გამოდის და არავინ არ ლაპარაკობს, რომ ეს ბიჭები გამოსაშვებია გარეთ. ეგენი მდიდრდებიან. ტიპები მდიდრდებიან, ამაზე გესმის? აი ეს ამ ტელი უბედურება. ამათ გონიათ, რომ 24 საათი დავჯდებით და არაფერს არ ვილაპარაკებთ. ეხა მოყურადებული რო ხართ აქ, ასინათა მამაძაღლო, თავდაც სამინისტროს ვეუბნები აგერ. გუშინ დაგდეს თუ გუშინ წინ? აგერ თქვენმა მოქმედებმა თანამშრომლებმა ლევან კობაიძემ ჩაწერა ვიდეო და დადო როგორ მოკალით ბაზაზე კაპრალი ფიფია მეტაური არევაძის სახში მონური მუშაობით და უფრო საზარელი რაღაცა გავიგეთ კიდე რომ თურმე აი პირად შემადგენლობაში თანამებრძოლებს ვისაც აუკრებია ფული ოჯახისთვის ჭირის უბრალოდ რომ შეეწინათ ეს ფული ის ფული მოუპარია მეტაურს ასეთი ჯარი იომებსად მე გეკითხებით მე თქვენ სადამდე აპირებთ დუმილის შენარჩუნებას სანამ უკანასკნელ ლაფართკას არ დააყრით ქართულ შეერაღებულ ძალებს გულზე თქვენ მკვლელებო თქვენ რა გონიათ ამას შეგარჩენთ ასე დავდგებით და ამას ყველგან ვილაპარაკებთ ჩვენ მე პირადად ყველგან ვილაპარაკებ. ჩემი ყოველი ლაივი დაიწყება ორი ძირითადი მიმართვით, როგორც კატონ უფროსი ამბობდა თავის გამოსვლაში, მე მაინც ფიქრობ, კართაგენი უნდა დაინგრეს, უნდა დაინგრესო და ისე მოკვდა კატონი, შეიძლება არ მოესწრო კართაგენის დაანგრევასმა, ისე დაანგრია რომა, რომ მარილები დააყარა სახლის საძირკვლებს, რომ არასოდეს იქ ადამიანს არ ეხარა. აი ესე თუ არ დაინგრა თქვენი პოლიტიკური სისტემა, მანამდე ჩვენ ერთს არაფერი არ ეშველება. მარილები უნდა მოგაყაროთ ზევიდან, რომ არასდროს არ აღორძინდეთ. სულ დავიწყებ ამაზე ლაპარაკს. ორი მიმართულებით. პირველი, თქვენ კაცი მოკალით და მისი მკვლელი დააწინაურეთ, ქართულ ოცნებას ვეუბნები, კაპრალი ფიფია, სახლში მონურად მოკალით, მერე ოჯახს მოპარეთ გასასვენებელი ფული, ეს გააკეთეთ. თქვენ და თქვენმა სისტემამ, კობალაძის გახდილმა გენერალმა ვიღაცა ჯაბახიძემ, ეს სისტემის მონაწილე როა და 59 ნომრად რო გიზით, ჩაჩიბაია, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტში ნაცების დროს რომ ერთლარად მიიღო შუა ომის დროს სახლები 2008 წლის ომის დროს ეს ერთი ეს გააკეთეთ და მეორე ნუ რასაც ჩადიხართ ეს ფაქტია გულის ამრევი ხო მე თქვენ არ გაპატიებთ არაფერს ჩვენი დიალოგი დღეიდან მადლობთ ვინც აურცელებთ ამას და გააურცელეთ უყურეთ ბევრმა დაიწყება ყოველთვის ამ ამბით მე პირადად როგორ გითხრათ ახლა რო გითხრათ რომ რამე მიკვირს თქვა ძალიან იმას აქში ვარ თქვენი შემხედვარი რამე თუ გამაკვირვებს აწი მე თვითონ გაკვირვებული დავრჩები ნამდვილად გეტყვით ამას თქვენ იმხელა აფიორა შექმენით მაგრამ მაინც გაკვირვებული დავრჩი იმითი რომ თქვენ იმის მაგივრად რომ რაღაცა მაინც ამ ხნის განმავლობაში შეიძლება ხო 1% დაუშვა ადამიანმა თავში რომ აი მე რო წამოვედი შეერაღებული ძალებიდან თქვათ და რაღაცა იყო ჩემი ბრალი სიტყვაზე ვამბობ ხო ნუ თვალი დავხუჭოთ იქ რომ გამომიშვით შეერაღებული ძალებიდან იმიტომ რომ არ მოგეწონათ რომ თქვენ პოლიტიკური იმიჯს ვნებდა ამ ბავშვების წამების 24 საათი ძახილი თქვენ არ დასაჯეთ დამნაშავეები თქვენ წაახალისეთ უბედურება და კარგი თამაში ყველაფერში მე ვარ დამნაშავე ამ ხნის მე 2016 2017 2018 2019 2020 2021 6 წელი გავიდა ხო ამ 6 წლის მანძილზე ამ კრიმინალურმა ვითარებამ არმიაში, სადაც არმიაში რატო ვეხები ამ არმიას? საქართველოს ბიუჯეტის 21%-ზე მეტი დევს ქართულ არმიაში. ამხელა ბიუჯეტი დღეს ჯანდაცვის სამინისტროს არ აქვს, კოვიდ პანდემია გაქვს, რო გითხოთ და ანგრევს ყველაფერს, ხო? სად მიდის ამხელა ფული? სად მიემართება ამხელა ფული? როცა არანაირი უზრუნველყოფა არ აქვს გაკეთებული ქვეყნის ტერიტორიული თავდაცვის. შეერაღებული ძალები გააუქმეთ. სახელი გააუქმეთ. იმიტომ რომ შეერაღებული ძალები თავის არში მოიცავს ავიაციას, артиლერიას, ქვეიც, მოტომსროლეს, ძალიან ბევრ ამას მოიცავს. და საზღვაო აკვატორიას. იქ კიდე ცალკე არის სალაპარაკო, იმიტომ რომ საზღვაო აკვატორია ქვეყანა ვართ, ღმერთმა მოუქცა საზღვაო აკვატორია და ფლოტი არ აქვს. რა თქვინდა ჩვენ ფლოტი, ზღვაო არ აქვს. ხო და დაარქვით თავდაცვის ძალები, იმიტომ რომ დაშლილი ერთეულები ყავთ, ჯარი აღარ აქვს. ეგ გახადეთ რაღაცა რომელიღაცა ქვეყნის დირექტივაზე მომსახურე მისიებში მოსიარულე შეერაღებული ძალა. ძალები არა, ძალა, შეერაღებული ძალა. სამხედრო ავიაციის მფრინავები კონგოში გაუშვით, ზოგი იქ მოკვდა, ნახევარი ავიაცია იქ დარჩა, ქართველებმა ავიაცია დავაკონსერვეთ და
მაშინ ვაკეთებთ ამას, როდესაც სომხეთი და აზერბაიჯანი, განსაკუთრებით აზერბაიჯანი ისრაელიდან უახლოეს ტექნიკას ყიდულობს, სადაზვერვოს და საავიაციოს და დრონებს და ათას უბედურებას. აი სადამდე წავედით ჩვენ რეგიონში? ჩვენ თქვენი გადამკიდე და ყველაფერი დაიწყო ერთი პატარა მოტივით: სიმართლეს არასოდეს თვალებში არ შეხედეთ. სიმართლე გახდა თქვენი პოლიტიკის მტერი. რა გამოდიხართ თქვენ? სიმართლის მტრები თუ ხართ? ვილაპარაკოთ ამაზე, უნდა ღია. მე ველოდები თავდაცვის სამინისტროდან პასუხს. პირველ რიგში, რატო მოკლეს ის ბიჭი და რატო არის მისი მკვლელი დაწინაურებული? ამაზე გენერალურმა ინსპექციამ ჩაატაროს გამოძიება. მე ვიცი თქვენ როგორი გენერალური ინსპექცია გყავთ, მაგრამ ჩვენ საზოგადოებას გვაინტერესებს ეს გაჟღერებული ფაქტი. ეს ამას მოუსმინა ძალიან ბევრმა და ვერავინ ვერსად იცი რა არის, შეიძლება იქ ერთი კუტალაძე დაიჭიროთ რა, ერთი კიდევ ვიღაცა იმასთან მიუჯინოთ გვერდზე, თქვენ ხომ მთელ საზოგადოებას ვერ დაიჭერთ და ვერ ჩასვამთ? და გარეთ ვინცა ვართ დარჩენილი და ვინცა შედარებით გამოცდილი გამოვდექით ამ ხალხიდან, ვინც დღეს ციხეშია, ხო? აი ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტული პასუხები კონკრეტულ გაჟღერებულ დანაშაულებებზე. ადამიანი, რომელიც კვდება მეტაურის სახში მშვიდობიანობის დროს, ამას უწყებამ უნდა მოაყოლოს ოფიციალური პასუხი. ეს არ არის ჩემი საუბარი, არ არის თავდაცვის სამინისტროს დისკრედიტაცია. თუმცა ნაკლებად მაინტერესებს ამას ვინ გაიგებს? იმიტომ კი არ მაინტერესებს, რომ მე უცხოეთში ვიმყოფებ. მე საქართველოში როცა ვიყავი, ორიამდე უარეს გეუბნებოდით თქვენ, მაგრამ დისკრედიტაცია რა არის ჩემი ქვეყნის არმიის და შეერახებული ძალების, იცით? მისი დასუსტება, ბრძოლა მის საბრძოლო სულის კვეთებასთან, რომელსაც დღეს თქვენ არა მარტო სამხედრო, არამედ სამხედრო პოლიტიკური მეთაურობა ერთიანად ჩადიხართ. და ამაზე პატიბა არ იქნება, ეს აღალატი. და ამას აქვს შესაბამისი სანქცია სისხლის სამართლის საქმეში. თქვენ ხართ მოღალატეები. აი ეგ მინდოდა მეთქვა. ამიტომ დღეს ახლა მე სპეციალურად ავჭერი ეგ საკითხები: ეკონომიკის, თავდაცვის უნარიანობის, უსაფრთხოების, და არ შევხებივარ აქ ბიოლოგიურ უსაფრთხოებას. აბსოლუტურად არ შევხებივარ ამ საკითხს რა. და ტერიტორიულ უსაფრთხოებას არ შევხებივარ. მე უბრალოდ მოვედი დღეს, შეგარყიეთ პატარა და გითხარით, რომ თუ გვინდა გქონდეს სახელმწიფო, მაშინ უნდა გქონდეს ეს ინსტიტუციები, არა ისეთი ფორმით, როგორიც ჩვენ აგვაქვს. სამწუხაროა და ამიტომ გითხარით და ამაზე ლაპარაკს გავაგრძელებ. სერიოზულად გავაგრძელებ ამაზე ლაპარაკს. და იქ ვინც აკავთ თქვენი მეხოტბეები, რომელიც თვლის, რომ აგვისტოში სალაპარაკო არ არის, ზანთარში თურმე მე აცივდება იმას იტყვიან მიზეზად, შემოდგომაზე ხიდან ყვითელი ფოთლები ჩამოცვივდება, აი ესეთ პატარა რაღაცებს რო დაიწყებენ, როგორც ორსული ქალი იწყებს რაღაც რაღაცებზე პრეტენზიების გამოთქმას, ძალას, ეგრეთ წოდებულ ძალას, რომელსაც პოლიტიკური ბრძოლის მიღების სურვილი აქვს ქვეყანაში და აც განცხადებული იდეა აქვს, რომ ქვეყნისთვის აკეთებს ამას ყველაფერს, ხმალამოჩრილი ყველაფერს დავარქმევ თავის სახეს. მე სულ არ მაინტერესებს პოლიტიკაში ოფიციალურად მოსვლა და კეთება, ვთქვა, პოლიტიკური მიზნებისთვის ბრძოლა. არც პოლიტიკური პარტია მაქვს და არც კენჩს ვიყრი არსად. არ ვიყრი. მე მინდა ბრძოლა საზოგადოებისთვის. ამ ლაივში, რომელზედაც მოშტერებულია ქალბატონი ხიდაშელი, ანა დოლიძე და მისი სასტავები, კიდევ ერთხელ მოუწოდებ ქალბატონ დოლიძეს, რომლის რეიტინგით ჩვენ დავინახეთ ორი დღის წინ სტადიონზე თვითონ წარადგინა საკუთარი თავი თბილისის მერობის კანდიდატად. და იმ ფაქტის მერე, რაც მაგას დაედო ხელი ბავშვების წამებაში და ამაზე ოფიციალურად ვისაუბრეთ ყველამ, სულ ორი კაცი იყო მის უკან. ჩვენ მოუწოდებთ ყველას, აბსოლუტურად ყველას მოუწოდებთ და განსაკუთრებით მე მოუწოდებ აქედან ანადოლიძეს მოხსნას თავისი კანდიდატურა და დაიმალოს საერთოდ ქართული საზოგადოების თვალებიდან. ეს კრიმინალი, ეს დამნაშავე. აი ამ ბლოგის ერთ-ერთი ქვეთავი არის ეს: ჩემი მოწოდება, რომ საკუთარი კანდიდატურა მოხსნას და გაიპაროს საზოგადოებრივი ცხოვრებიდან, როგორც გაიპარა ალასანიას და აი ის ქმარშვილიანი ქალი სექსუალურ ურთიერთობებში რო გვანახა თავისი პოზები საგარეო საქმეთა მინისტრად მჯდომმა, როგორც გიყვართ თქვენ თქვენი ოჯახები, ისე გიყვართ თქვენ თქვენი სამშობლო. ამათმა საქართველოში ხალხთან რა გააკეთონ კი არა, შვილივისგან აყავთ, ის არ იციან. ასეთი ხალხისგან გაკეთებული პოლიტიკა როგორ გამოვა ხალხო? მოკლედ დღეს ამაზე ლაპარაკი დავასრულოთ. ვინაც საჭირო იყო, აქედან მიიღო თავისი გზავნილები.
ოფიციალურ აქტივში რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედი თანამშრომლები რო ბარეოს ხალხი რო არ კმარა მე იმატებენ აგენტებს უკვე ოფიციალურად აღარ მალავენ მაგას ხვალდა ზეგ იქნება უფრო მძიმე და უფრო მძიმე სიმართლეს ვიტყვით აქედან და მოემზადოს ხელისუფლებას მაგის მოსმენისთვისაც და საზოგადოებას იმიტომ რომ სიმართლის თქმას არა მარტო გამბედაობა უნდა არამედ მოსმენაც უნდა სიმართლის თქმას ველი რომაული გამოთქმა არის ესეთი რა ქვია რომ შეხედეო მოისმინე და დადუმდიო რა სულ დუმილი არ გამოგვადგება ყოველთვის დუმილი ოქროს მომცემი არ იქნება მადლობთ ყურადღებისთვის